დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია ჟესტურ ენაზე თარგმანი. როგორც შევთანხმდით, ჩვენ დილაობით ხვდებით ერთმანეთს წლების მანძილზე. და შევხვდებით იმიტომ, რომ მე აუცილებლად გესაუბროთ ადამიანზე, ადამიანის სიცოცხლეზე. ეს არის ის მთავარი საბაბი, რომლის გამოც მე თქვენს ოჯახებში დილაობით სტუმრად მოვდივარ. ეს არის ის სათქმელი, რომელიც ყოველდღიურად არის ჩვენი გადაცემის საბუბრების საფუძველი და ეს არის მთავარი ფასეულობა, რომელსაც ეფუძნება ჩვენი გადაცემის კონცეფცია. და რაც მთავარია, ადამიანი და მასთან დაკავშირებული ყველა მახასიათებელი არის ის, რასაც განსაკუთრებით უფრთხილდებით, ხოლო ადამიანის სიცოცხლე არის ის ღირებულება, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ყველა საზოგადოებისათვის. თუ ჩვენ საუბრობთ ადამიანის სიცოცხლეზე, ჩვენ ვითვალისწინებთ ადამიანის არჩევანსაც. რა გააკეთა ადამიანმა იმისთვის, რომ უფრო დიდხანს იცოცხლოს და უფრო კარგად იცხოვროს. ანუ უზრუნველყოს საკუთარი დღეგრძელობა და ცხოვრების მაღალი ხარისხი. ამისათვის ადამიანი ბევრ გადაწყვეტილებას იღებს როგორც სასიკეთოდ, ასევე საზიანოდ სამწუხაროდ, თუმცა აკეთებს არჩევანს, რომელსაც ცხოვრების წესი ჰქვია. და ჩვენი არჩევანი ხშირ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ ჩვენი არჩევანია, პირადად ჩვენს მიერ გაკეთებული არჩევანი, დამოკიდებულია ოჯახის, საზოგადოების განწყობაზე და მათ არჩევანზე. ამიტომ თუ ჩვენ გარკვეულ მავნე ფაქტორებზე ვსაუბრობთ ხოლმე, რომელიც ჩვენი ცხოვრების წესისათვის არის დამაზიანებელი და უფრო მეტიც ჩვენი ჯანმრთელობისათვის დამაზიანებელი, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ თანხლების შედეგები ყველასთვის ერთნაირად. დიახ, შეიძლება არჩევანს ვაკეთებ მე, მაგრამ შესაძლოა ამ არჩევანმა გავლენა იქონიოს ჩემი ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზე და მთლიანად საზოგადოების ჯანმრთელობაზე. ასეთი ფაქტორი გახლავთ მწვეველობა და არის თუ არა მწვეველობა ბავშვების ჯანმრთელობისათვის, განსაკუთრებით საყურადღებო უფროსების მწვეველობა, აღარაფერს ვამბობ ბავშვების მწვეველობაზე, რისკი იმისათვის, რომ ბავშვთა ავადობის მაჩვენებელი გაიზარდოს. დღეს ჩვენ ამაზე ვაპირებთ საუბარს, მაგრამ ამისთვის აუცილებლად გაგახსენებთ, რომ 31 მაისს მსოფლიომ აღნიშნა თამბაქოს გარეშე ცხოვრების საერთაშორისო დღე. ეს არის ის თარიღი, რომელზედაც ჩვენ 31-შიც მოგახსენეთ, მოკლედ და დაგკვირდით, რომ ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით ვრცლად. დაუბრუნდებით იმიტომ, რომ 31-ში დაიწყო მთლიანად კვირეული, რომელიც ამ საკითხებს ეძღვნება და მთავარი სათქმელი. 2024 წლის მთავარი სლოგანი აღმოჩნდა დავიცვათ ბავშვები თამბაქოს ინდუსტრიის გავლენისაგან. დიახ, დავიცვათ ჩვენი შვილები თამბაქოს ინდუსტრიისგან. ეს არის მსოფლიოს სათქმელი იმ რეალობაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. და არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი, თუნდაც მაგალითად ვირუსებით ავადობასთან მიმართებაში, ამას გავარკვევთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში და გავარკვევთ ჩვენი გადაცემის დიდი ხნის მეგობართან და გულშემატკივართან ერთად, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ. იგი გახლავთ საქართველოს რესპირაციული ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, პედიატრი ბატონი ვანო ჩხაიძე. მოგზავნით ბატონ ვანო. მიხარია თქვენი სტუმრობა ყოველთვის დილამშვიდობის და დაბრძანდით. როდესაც ჩვენ საუბრობთ თანამშრომლობაზე, მაყურებელს უნდა აუცილებლად გავახსენოთ, რომ ჩვენი თანამშრომლობა 15 წელზე მეტია გრძელდება. ყოველდღიური პირდაპირ ეთერი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მაყურებელს ვუყვებით არაუბრალოდ ზოგადად ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებზე, არამედ რეალურად მიმდინარე პროცესების შესაბამისად მოვლენებზე, რომელიც ბავშვების ჯანმრთელობას განსაკუთრებით ეხება და ძალიან საპასუხისმგებლოა უფროსებისთვის. რატომ გავუსვი ამას ხაზი, როდესაც ბავშვების პრობლემებზე გვინდა საუბარი, სინამდვილეში ჩვენ ამ სიტყვებს ვამბობთ უფროსების გასაგონად, იმიტომ რომ ბავშვები კი არ ისმენენ ამ ფრაზებს, ისმენენ უფროსები და შემდეგ ამ ცოდნას გამოიყენებენ საკუთარი შვილების ჯანმრთელობის სასიკეთოდ, მაგრამ დავიწყოთ იქიდან, საიდანაც დაიწყო წელს საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოება მსჯელობა. დავიცვათ ჩვენი შვილები თამბაქოს ინდუსტრიისგან და პედიატრებმა ამ გზავნილში განსაკუთრებული პასუხისმგებლობა დაინახეს, პასუხისმგებლობა, რომელიც მათ ოჯახებს დაუკავშირეს, რადგან პედიატრებმა სწორედ პირველებმა ამ სლოგანის წარმოთქმის შემდეგ განაცხადეს, რომ ერთგვარი შუამავალი რგოლია და ერთგვარი ბუფერია, ერთგვარი დამცავი შრეა ინდუსტრიასა და
ბავშვების ოჯახი და მშობელი და რომ განსაკუთრებული პასუხისგებლობა ეკისრება ასეთ დროს მშობელს და ოჯახს. თუმცა საზოგადოებასაც ძალიან დიდი პასუხისგებლობა მართებს. არის თუ არა თანამედროვე ბავშვი დაცული თამბაქოს ინდუსტრიისგან, ეს კითხვა აღარ ისმის სამწუხაროდ, არ არის დაცული. მაგრამ რაში გამოიხატება ბავშვის დაუცველობა თამბაქოს ინდუსტრიისგან და რატომ გამოყვეს პედიატრებმა განსაკუთრებით ოჯახის და მშობლის როლი? თქვენ 15 წელი ახსენეთ შესავალში ჩვენი თანამშრომლობის. 10 წლის წინ რო დაგესვათ ეს კითხვა, მე უფრო დარწმუნებით გეტყოდით, რომ საქართველოში ბავშვები თამბაქოს ინდუსტრიის მავნე ზეგავლენისაგან, აგრესიული ზეგავლენისაგან დაცული არ არიან. მაგრამ ის კანონი, რომ ჩვენ რამდენიმე წლის წინ მივიღეთ, სწორედ აღმოჩნდა ერთ-ერთი გარდამტეხი აი ამ ზეგავლენის შემცირებაში. რა თქმა უნდა, არ ვამბობთ, რომ ზეგავლენა აღარ არის, მაგრამ შემცირებაში ნამდვილად ძალიან ბევრი აკრძალვა, რომელიც ამ კანონს მოყვა დაწყებული საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, თამბაქოს მოხმარების აკრძალვისაგან დამთავრებული, თუნდაც მაღაზიებში თამბაქოს პროდუქცია აღარ არის გამოსაჩენ ადგილას, არის დაფარული. თუნდაც სიგარეტის გაყიდვის, ღერიბით გაყიდვის აკრძალვა, თუნდაც სკოლებიდან მანძილის დაფიქსირება, სადაც შეიძლება იყიდებოდეს თამბაქო და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ესეთი აქტიური ჩარევა თამბაქოს ინდუსტრიის ზეგავლენაში აღმოჩნდა ეფექტური. ამან გამოიწვია პირველ რიგში თამბაქოს მოხმარების შემცირება 2-3%-ით, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე მთავარია, გარკვეულად უკვე გვიყალიბდება ჩვევა, რომ თამბაქო არ უნდა მოუწიოთ მაგალითად რესტორანში, არ უნდა მოიწიოს სტადიონებზეც ის ვერას ვერ წარმოედგინა, თუ სპორტულ შეჯიბრებებზე თამბაქოს მოწევის აკრძალვა იქნებოდა ქმედით, მაგრამ აღმოჩნდა ქრმენდითი. მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც თქვენ დასვით, ყველაზე მთავარი კითხვა არის ვისი ბრალია პირველ რიგში და რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს ზეგავლენა ბავშვამდე არ მივიდეს. ნებისმიერ შემთხვევაში მიაღწევს ბავშვის თვალამდე ან ბავშვის ყურამდე. ის რომ რეკლამა ტელევიზიაში აკრძალულია ერთია, ის რომ ბილბორდებზე თამბაქოს რეკლამას ვერ ნახავთ მეორე, მაგრამ ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს თამბაქოს ინდუსტრიას ამ ზეგავლენის. თუნდაც აი ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურებული რეკლამირება, როგორც უსაფრთხო თამბაქოსი ელექტრონული სიგარეტის. ეს ერთ-ერთი ფორმა, ერთ-ერთი დაცვა და შენიღბული რეკლამა არის სწორედ ისევ და ისევ თამბაქოს. ნიკოტინი არსად არ გამქრალა, იქაც და იქაც ნიკოტინია, ჩვენ ყველაზე მეტად ნიკოტინის გვეშინია, ნიკოტინი დარჩა. მაგრამ ოჯახის როლი არის აქ მართლაც განსაკუთრებული. თუ ოჯახი პირად მაგალითს არ აძლევს, დანარჩენი რაც არ უნდა იზრუნოს საზოგადოებამ, რაც არ უნდა იზრუნოს ექიმმა, როდესაც ბავშვი ხედავს, რომ ესმის, რომ თამბაქო ცუდია, ექიმი ეუბნება, სკოლაში ეუბნებიან, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ სახლში როცა მივა ხედავს დედას ან მამას, რომელიც თამბაქოს ეწევა, ეს ყველაფერი უკვე წყალში გადაყრილია. ამიტომ ის აქცენტი, რომელიც ჩვენ ახლა უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა, ასაკს მნიშვნელობა აქვს ბავშვის ასაკს. მოზრდილ ასაკში შეიძლება ჩვენი ზემოქმედება, ჩვენი ინფორმირება იყოს ეფექტური, მაგრამ ამ ასაკშიც მშობლის ფაქტორის გამორიცხავებით არ შეიძლება. ამიტომ თუ ჩვენ ახლა აქცენტი უნდა გქონდეს თამბაქოს ინდუსტრიის ზეგავლენის შემცირებაზე, სწორედ დააყენეთ პრიორიტეტი თამბაქოს ინდუსტრიასა და ბავშვების ნებისმიერი ასაკის, ხას უსმა ბავშვების არის ოჯახი, არის მშობელი. ამიტომ პირადი მაგალითი ამ შემთხვევაში არის გადამწყვეტი, მაგრამ ცოტათი მოულოდნელი კუთხით დანახული სიტუაცია. ბავშვმა არ იცის, რომ თამბაქო ცუდია. ვერ მოთხოვ 10-12 წლის ბავშვს გაიაზროს, რატომ არის თამბაქო ცუდი. მაგრამ 25 წლის ადამიანმა ნამდვილად იცის, რომ თამბაქო ცუდია. თან ისიც იცის, რომ მას მისი შვილისთვის ცუდი არ უნდა. არ არსებობს მშობელი, რომელსაც თქვენ შეეკითხებით და ეტყვით, როგორი იყოს შენი შვილი, რა გინდა. ყველა პირველში გეტყვით ჯანმრთელი. სრულიად შეუთავსებელია სახლში მწეველი ოჯახის წევრი და ბავშვის ჯანმრთელობა. ესეთი კავშირი არის მხოლოდ ერთი სახით. თუ სახლში ოჯახის წევრი ეწევა, ეს ბავშვის ჯანმრთელობაზე აუცილებლად მოახდენს ნეგატიურ ზეგავლენას. ჩვენ არ ვლაპარაკობთ თან ერთდღიან და ორდღიან ზეგავლენას, ჩვენ ვლაპარაკობთ წლების განმავლობაში სისტემატურ ზეგავლენას. თან საქართველოში გაცილებით უფრო მეტი ამ ადამიანებს რაოდენობა, რომლებიც ჭარბად მოიხმარენ თამბაქოს. აქ ერთი კოლოფი თამბაქო არის მინიმალური, თუ თქვენ წევლ შეეკითხებით, რამდენს ეწევა, კოლოფზე ნაკლები ძალიან იშვიათია. თუ წარმოიდგენთ, რომ სახლში 4-5 სიგარეტს მოწევს ყოველ საღამოს და მის გვერდზე ბავშვია, ეს პირდაპირ ზემოქმედება. ბოლო წლებში ძალიან ხშირად ისმის პასუხი, ესეც ზეგავლენაა.
თქვენი დამსახურება, ჟურნალისტების დამსახურება, სამედიცინო საზოგადოების ბავშვთან არ ვეწევი. ამას ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ბავშვის გვერდზე მე სიგარეტს არ ვეწევი. სად ეწევი? აივანზე გავდივარ და ვეწევი. ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს კარგი გაგება აი ამ მესამეული მოწევის. პასიური მოწევა ვიცით, მაგრამ ადამიანი, რომელიც დერეფანში, კიბის უჯრედზე ან აივანზე ეწევა თამბაქოს, მას ეს თამბაქოს კვამლი, მასში შემადგენელი კანცეროგენული ნივთიერებები აქვს ტანსაცმელზე, კანზე, თმაზე. შესაბამისად, არსად არ ქრება ეს ზეგავლენა თუ წარმოგიდგენიათ ადამიანი, რომელიც 20 ღერ სიგარეტს მოწევს. გაჟღენთილია მთელი სხეული და ტანსაცმელი თამბაქოთი სახლში მივა და ერთი წლის ბავშვს ხელში აიყვანს და მოეფერება. იმ 1 და 2 წუთის განმავლობაში ის ბავშვი ჩაის უნთქავს იმ რაოდენობით მავნე ნივთიერებებს, რომ მისი ჯანმრთელობაზე ზეგავლენისთვის სავსებით საკმარისი იქნება. როდესაც თქვენ ბრძანებდით იმის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია ყველა რგოლის გააზრება, რა ახდენს საბოლოო ჯამში ბავშვის თქვათ ჯანმრთელობაზე გავლენას და მწვერვალობა რამდენად მასშტაბურ დაზიანებას მიაყენებს ბავშვს, ასევე გასათვალისწინებელია საკუთრივ ბავშვების არჩევანი და არის თუ არა თქვათ მშობლის მწვერვალობა, არა უბრალოდ პასიური გავლენა ბავშვის ჯანმრთელობაზე, არამედ ბავშვის არჩევანზე გავლენა გახდეს თავად მწვერვალი თუ არა. ამ საკითხს უნდა დავუბრუნდეთ მოგვიანებით, თუმცა მაყურებელს უნდა შევახსენოთ ვიდეო რჩევა, რომელიც მწვერვალი მშობლების საყურადღებოდ ზოგიერთ ინფორმაციას გაგიზიარებთ. მწვერვალი მშობლების საყურადღებოდ. მწვერვალი ადამიანების ოჯახში ბავშვს უფროსებთან გათანაბრებული ავადობის რისკი აქვს. მწვერვალი მშობლების შვილები ყველაზე ხშირად ხდებიან ნიკოტინ დამოკიდებულები. მწვერვალი ორსულის შვილს მაღალი ალბათობით 6-7 წლის ასაკში გამოუვლინდება ბრონქული ასთმა. მწვერვალებს უფრო ხშირად ემართებათ რესპირაციული დაავადებები, ვიდრე არამწვერვალებს. ელექტროსიგარეტის შესახებ უნდა იცოდეთ, რომ მომხმარებელი იღებს ნიკოტინს ტრადიციული კანცეროგენული ეფექტით. ამასთან ნიკოტინს მოიხმარს სუფთა, გაფილტრული სახით. ნიკოტინის დოზა უკონტროლოა. დამატებულია ანთების ხელშემწყობი არომატიზატორები, გლიცერინი, რომლის გავლენა სასუნთქ სისტემაზე შესწავლის პროცესშია, დამატენიანებლები, აქვს აფეთქების საფრთხე. ელექტროსიგარეტის მომხმარებელი მოზარდები უხშირესად თამბაქოს მწვერვალები ხდებიან. ჩილიმი, ბუხარი, ზოგადად ღია ცეცხლი არის კვამლის წყარო და სისტემატური გამოყენებისას ზრდის სასუნთქი სისტემის ქრონიკული დაავადებების რისკს. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. როდესაც ჩვენ ვიდეო რჩევებს გთავაზობთ, მე მინდა დავაზუსტო კიდევ ერთხელ, არაერთხელ მithქვამს და ახლაც გავიმეორებ. ყველა ის ფრაზა, ყველა ის სიტყვა, რომელიც თქვენ გესმით ვიდეო რჩევების ფარგლებში, ეს არის მტკიცებითი მედიცინის კვლევებზე დაფუძნებული ინფორმაცია. ინფორმაცია, რომელსაც მე საგანგებოდ ჩვენი გადაცემის მაყურებლისათვის, არხის მაყურებლისათვის თავს უყრი და შემდეგ ეს ილუსტრირებული მოგეწოდებათ. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა სიტყვა არის ექიმთა და პროფესიონალთა კვლევის შედეგად მტკიცებით მიღებული და ურთიერთშეთანხმებით აღიარებული როგორც ყველაზე სანდო მონაცემები და ამიტომ მაქვს უფლება გავაგრძელო სწორედ ამ თემაზე საუბარი და ვთქვათ, რომ დღეს მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის არა კანონების მიღება, კანონებს იღებენ, არამედ რეალური ვითარება. რეალური ვითარება სამწუხაროდ ასეთია, რომ ბავშვები ეწევიან. ბავშვები ეწევიან სხვადასხვა ქვეყანაში და ეწევიან ძალიან ადრეული ასაკიდან. გვაქვს თუ არა ჩვენ შესაბამისი კვლევები და გვაქვს თუ არა მონაცემები, მაგალითად, საქართველოში ბავშვები რა ასაკიდან ხდებიან მწვერვალები. არის თუ არა სტატისტიკა ქვეყნისათვის და გვაქვს თუ არა ცალკეული კვლევები მაინც, რომელიც მიგვანიშნებს, რომ ბავშვები საკმაოდ ახალგაზრდა ასაკში იწყებენ მოწევას. ქვეყნის მასშტაბით ესეთი სტატისტიკა არა გვაქვს, მაგრამ გვაქვს რამდენიმე კვლევა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისა და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ განხორციელებული, რომელიც სწორედ ამ საკითხს სწავლობდა
და ეს საკითხი წლების ჭრილში არის შესწავლილი და იქ ნაჩვენებია რომ დიახ სამწუხაროდ ესეა საქართველოში ადრე იწყებენ თამბაქოს მოხმარებას თამბაქოს მოხმარება ბიჭებსა და გოგოებს შორისაც ნამდვილად წარმოადგენს სერიოზულ პრობლემას და ყველაზე მთავარი დინამიკა ჯერჯერობით ძალიან გამოხატული ნეგატიური არ არის. მცირე შემცირება აღინიშნება ბოლო ორ კვლევას შორის, მაგრამ ისეთი რაც იქნებოდა სასურველი და რაც იქნებოდა სწორედ იმ ფაქტის დადასტურება, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, ჩვენში ქვეყანას გულისხმობთ იმისათვის, რომ თამბაქოზე გავლენის მნიშვნელობა შევამციროთ, სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის. ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთის მინდა აღვნიშნო, რაც უფრო მეტად განვითარებულია და რაც უფრო მეტად განათლებულია ქვეყანა, თამბაქოს მოხმარების მაჩვენებელი მას უფრო ნაკლები აქვს. ეს მთლიანობაში ასახავს განათლების მნიშვნელობას. სწორედ ეს არის აქ მთავარი. ის ასე თქვენ აკეთებთ არის სწორედ ეს საგანმანათლებლო იყო. ეხლა ის ვიდეო რგოლი რომელიც თქვენ აჩვენეთ. მე აი პაუზის დროს შეგეკითხეთ რამდენჯერ გადის ეს ტელევიზიაში, მაგრამ თუ ეხლა შევხედავთ რამდენი არხია საქართველოში. არის თუ არა ჟურნალისტური კორპუსის ძალისხმევა მიმართული თუნდაც ერთხელ მაინც დღის განმავლობაში ესეთი ტიპის რგოლი გავიდეს. თუ ესეთი ინფორმაცია ყველას ექნება მოსმენილი, გარწმუნებთ, რომ რაღაც ზეგავლენას აუცილებლად იქონიებს. განსაკუთრებით ახლა თვალში მომხვდა ორსული თამბაქოს მოხმარება და 6-7 წლის ასაკში ასთმის განვითარება, ასთმა ქრონიკული დაავადება გახლავთ, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა ჰქონდეს ბავშვს. მთელი ცხოვრების განმავლობაში სიცოცხლის ხარისხი უნდა ჰქონდეს დაბალი გარკვეული პროცენტი ასთმის დროს მძიმე მიმდინარეობის არის, რომელიც ზეგავლენას ახდენს მის ფიზიკურ აქტიურობაზეც კი, ასე რომ დედა, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი მომავალი შვილი და ნამდვილად უყვარს, დამავდროულად თამბაქოს ეწევა, სრულიად შეუსაბამო ორ ქმედებას შორის აგვაქვს ქმედებასთან გვაქვს საქმე. ამიტომ მე არ მგონია, რომ მომავალმა დედამ, რომელსაც ეს ინფორმაცია იქნება და რამდენჯერმე მოისმის, ერთხელ მაინც არ დაფიქრდეს, რომ თუნდაც იმ ორსულობის განმავლობაში შეიკავოს თავი თამბაქოს მოხმარებისაგან, ასე რომ ესეთი რეაგირება არის აუცილებელი და ესეთი ზემოქმედება საზოგადოებაზე არის კატეგორიულად აუცილებელი. ჩვენ მე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველა თემაზე გვაქვს ასეთი რგოლი მომზადებული, ძალიან თანმიმდევრული აღმოჩნდა ჩვენი გუნდი ამ თვალსაზრისით. ყველა პრობლემასთან დაკავშირებით ვცდილობთ, რომ სათქმელი იყოს თვალსაჩინოც, მაგრამ როდესაც თქვენ ბრძანეთ ბავშვთან დაკავშირებული სამედიცინო რისკები, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე სხვადასხვა ვირუსულ ინფექციაზე, რომელიც გასაგებია, რომ პატარები იზრდებიან, აქტიური იმუნიზაცია მიმდინარეობს, ვირუსებთან პირისპირ აღმოჩნდებიან, შემდეგ უყალიბდებათ იმუნიტეტი და აი ეს კომუნიკაცია ბავშვის ჯანმრთელობისათვის შეიძლება სასიკეთოდაც აღვიქვათ, იმიტომ რომ აი ამ ევოლუციის პერიოდში, ბავშვის განვითარების პერიოდში, ასეთი კონტაქტები ვირუსთან მის იმუნურ სისტემას აძლიერებს და ბევრად უფრო დაცული ხდება. მაგრამ, როდესაც ჩვენ საუბრობთ წეվել გარემოში ბავშვის ჯანმრთელობაზე, ერთია, თქვა, ბრონქული ასთმის განვითარების რისკი, რაზედაც თქვენ კიდევ ერთხელ ბრძანეთ, და მეორეა ვირუსებით ავადობის რისკი. ეს შესწავლილია თანამედროვე მედიცინამ იცის ასეთი რისკების შესახებ მტკიცებით გვაქვს დადასტურებული ფაქტები, რომ მაგალითად წეվել გარემოში ბავშვს მეტი რისკი აქვს, რომ ვირუსული ინფექცია უფრო ადვილად განვითარდეს ან გართულებები განვითარდეს. თავარი აქცენტი თქვენ კითხვაში არის დადასტურებული ფაქტი და თქვენ რამდენჯერმე გამოიყენეთ სიტყვა მტკიცებითი მედიცინა, რომელიც დღეს განიხილება როგორც უტყუარი ჭეშმარიტება. არ არის საკმარისი სადღაც რაღაც წაიკითხო. ჩვენ ვართ ამ მედიცინის წარმომადგენლები. უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ესეთი წყარო, რომელსაც ენდობი და რომელიც მართლაც საფუძვლიან კვლევებზე დაყრდნობით გაწვდის ინფორმაციას. ორი გამოყოფილი ფაქტი რესპირაციული სისტემის დაავადების კავშირთან და კავშირსა და თამბაქოს მოხმარებას შორის. მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციები და მწვავე ოტიტი. აი ამ ორი დაავადების სიხშირე იმ ბავშვებში, რომლებიც იზრდებიან იმ გარემოში, სადაც მათ ოჯახში, ძირითადად ოჯახზეა საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ხანგრძლივია, რამდენიმე საათიანია ზემოქმედება, დაფიქსირებულია სიხშირე ამ ორი პრობლემის ამ ბავშვებში არის გაცილებით უფრო მეტი ვიდრე ბავშვებში, რომელიც იზრდებიან უსაფრთხო გარემოში. და ერთსაც დავამატებ, თქვენ ახლა აქცენტი გააკეთეთ მწვავე რესპირაციულ დაავადებებზე.
ზემო სასუნთქების მწვავე დაავადებების სპექტრი ძალიან დიდია. ოტიტი თავისთავად ერთ-ერთი ყველაზე ხშირი პრობლემაა. მოდით უხეშად ესე ვთქვათ, რომ გასაგები იყოს. ესეც ერთ-ერთი ყველაზე ხშირი პრობლემა გახლავთ, მაგრამ ჩვენ ერთხელ გქონდა ეთერი ფილტვის ქრონიკულ ობსტრუქციულ დაავადებასთან დაკავშირებით და ჩვენ არაერთხელ გქონდა. არაერთხელ და აღვნიშნეთ, რომ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება აღარ განიხილება როგორც 50 წელს გადაცილებული და მწეველების დაავადება და ბოლო 10 წლის განმავლობაში ყოველწლიურად მატულობს იმ კვლევების რაოდენობა, რომლებიც ამ დაავადების საწყის ბავშვთა პერიოდში, ბავშვობის პერიოდში ეწევა. ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი არის სწორედ ან პასიური თამბაქოს მწეველება, ან ადრეულ ასაკში 14 წლამდე ასაკში 14 წლის ასაკში თამბაქოს მოხმარების დაწყება. ანუ ბავშვები, რომლებიც ადრე იწყებენ თამბაქოს მოხმარებას, მათ რისკი ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების განვითარების 30-40 წლის შემდეგ აქვთ ძალიან მაღალი. ანუ ბავშვი საფუძველს უყრის ოჯახი პრინციპში უფრო სწორი იქნება თუ ჩვენ აქცენტს ესე გავაკეთებთ. ოჯახი, რომელსაც არ აქვს ადეკვატური რეაგირება აი ამ ასაკის ბავშვის თამბაქოს მოხმარებაზე ბავშვის სიცოცხლის ხანგრძლივობას ამცირებს. ეს არის ყველაზე მთავარი ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მკურნალობა არ არსებობს. იცით რომ ეს შეუქცევადი პროგრესირებადი დაავადება, რომელიც ადრე თუ კი ამთავრდება უნარ შეზღუდულობით ფიზიკური გადაადგილებას, ფიზიკური აქტიურობას გულისხმობს, ამის საფუძველი შეიძლება იყოს ადრეულ ასაკში დაწყებული თამბაქოს მოხმარება, ასე რომ დაუყოვნებლივი ეფექტებიც და შორს მიმავალი ეფექტების რომელიც პირდაპირ უკავშირდება თამბაქოს მოხმარებას. ძალიან მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ ახლა ჩვენ და გამოვიყენოთ ამისთვის კიდევ ერთი ვიდეო რჩევა. სამწუხაროდ საზოგადოება აღმოჩნდა ძალიან შემწყნარებელი სხვადასხვა ელექტრომოწყობილობის მიმართ და სხვადასხვა მოწყობილობის მიმართ, რომელიც სიგარეტის აქტიურ მოხმარებას თითქოს ანაცვლებს და არის ბევრად უფრო დამზოგავი უსაფრთხო და განსაკუთრებით, როდესაც საუბრობთ ახალგაზრდებზე. ეს არის სამწუხაროდ უკვე სტერეოტიპი ჩვენ საზოგადოებაში, რომელსაც ყველაზე მეტი სიამოვნებით, როგორც კვლევები ადასტურებს, მაგალითად ევროპაში და ამერიკაში ჩატარებული, ახალგაზრდები თვითონ იღებენ ენთუზიაზმით, მიუხედავად იმისა, რომ მოგვიანებით უშუალოდ სიგარეტის მოხმარებლები ხდებიან ასეთი ახალგაზრდები. და აი ასეთი თემის განვითარებისთვის ძალიან წაგვადგება ჩვენი ვიდეო რჩევა. თუ ელექტრონული სიგარეტის მომხმარებელი ხართ, დაუყოვნებლივ შეწყვიტეთ მისი გამოყენება. ელექტრონული სიგარეტი ისევე შეიცავს ტოქსიკურ ნივთიერებებს, როგორც თამბაქო. ელექტრონული სიგარეტის მოხმარებისას ნიკოტინის გამოყენება აზიანებს თქვენს ჯანმრთელობას. ელექტრონული სიგარეტი იწვევს დამოკიდებულებას. თუ მწეველობაზე უარის თქმას აპირებთ, ელექტრონული სიგარეტი ვერ დაგეხმარებათ. ელექტრონულ სიგარეტს ძირითადად მოზარდები მოიხმარენ. თუ მწეველობაზე უარის თქმა გსურთ, მიმართეთ სპეციალისტს. პროფესიონალების მიერ გამოყოფილი რამდენიმე ფრაზა მე შეგნებულად თარგმნე ქართულად, ყველასათვის გასაგონად, რომ ხშირად ამბობენ, რომ ნიკოტინი იწვევს და სიგარეტის მოხმარება იწვევს დამოკიდებულებას და ელექტროსიგარეტი არ იწვევს დამოკიდებულებას. თუმცა სპეციალისტებმა დაამტკიცეს, რომ იწვევს დამოკიდებულებას, რომ თამბაქოს უარის თქმის ყველაზე ოპტიმალური გზა არის თუ არა, ამასაც უპასუხეს ამ კითხვას. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად მწეվել ბავშვებზე და მერე უკვე ელექტრომოწყობილობების მომხმარებლებზე. ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, თქვენ როგორც პედიატრმა, თქვენ როგორც რესპირაციული ასოციაციის წარმომადგენელმა, რა შეიძლება ურჩიოთ მშობლებს და ოჯახებს, სადაც ბავშვი ეწევა? წეველია ბავშვი და სამწუხაროდ როგორც თქვენ ვთქვათ, საკმაოდ ადრეულ ასაკში, მაგალითად გარდატეხის ასაკში იწყებენ მოწევას 12-14 წლის ასაკში ჩვენ გვაქვს საქართველოში მონაცემები, რომ ახალგაზრდები ეწევიან. აი ასეთ შემთხვევაში მშობელმა რა უნდა იცოდეს, რა რისკები აქვს ამ ბავშვს, განსაკუთრებით ინტენსიური ზრდა განვითარების ფაზაში, როდესაც რესპირაციული ინფექციებისაგან და ბევრი სხვა პრობლემისგან უნდა დაიცოს მშობელმა. თამბაქოს კვამალი 300-ზე მეტ მავნე ქიმიურ ნივთიერებას შეიცავს. თუმცა, როდესაც ჩვენ თამბაქოს მავნეზე გავლენაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი მთავარი და ხშირ შემთხვევაში გადამწყვეტი არის სწორედ ნიკოტინი.
ნიკოტინის ზემოქმედება, რომლითაც პრაქტიკულად ყველა ორგანოს დაზიანება არის გარანტირებული ბჭყალებში თამბაქოს მოხმარების შემთხვევაში. როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ უსაფრთხო ელექტრონულ სიგარეტზე, როდესაც მწარმოებელიც კი ადასტურებს, რომ ეს სიგარეტი შეიცავს ნიკოტინს. ელექტრონული უბრალოდ მისი ფორმაა და ერთად დავამატებ ძალიან დიდი განსხვავება სიგარეტს თქვენ ყიდულობთ ჩვეულებრივ სუპერმარკეტში თუ მაღაზიაში ჩვეულებრივი დახლიდან და ელექტრონული სიგარეტის გაყიდვისთვის ისეთი სივრცე არის მოწყობილი იმხელა თანხას ხარჯავს თამბაქოს ინდუსტრია, რომ საერთოდ არ გექნება დაბეჭდილება, რომ სიგარეტის საყიდლად შედიხარ სადღაც აი ელექტრონული ტექნიკის მაღაზიაში, ისეთი გარემო, ისეთი უზარმაზარი თანხა დახარჯული დიზაინზე, ესეც თამბაქოს ინდუსტრიის ზეგავლენაა. ეს არის ყველაფერი იმისათვის, რომ აი მოზარდისთვის გახდეს მიმზიდველი. შედის იქ, სადაც სკამზე დაჯდება, აუხსნიან ამას ყველაფერს, აჩვენებენ ვიზუალურად ძალიან ეფექტურია, სხვადასხვა ფერით არის, სხვადასხვა წარმოებლის მიერ ეს სიგარეტი წარმოდგენილი, ასე რომ ყველაფერი არის ანუ ბევრია საცდური? აი ზუსტად ამასაკის ბავშვს კრიტიკული აზროვნების უნარი ნაკლებად აქვს, არც უნდა მოთხოვე ხა 14-15 ბავშვს რეალურად შეაფასოს საფრთხე. მაგრამ ვიზუალურად ეს ძალიან მომგებიანია იმ ადამიანისთვის, რომელიც მას ყიდის. შესაბამისად, ბავშვი ყიდულობს ეგრეთ წოდებულ უსაფრთხო სიგარეტს და მისთვის ეს გარკვეულწილად პრესტიჟის და ვიზუალური სტატუსის დასტურებელია. არ ეწევა თამბაქოს, ეს გაცილებით ძვირი ღირს, ესეც გასათვალისწინებელია, მაგრამ აქ ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, თქვენ პირველ რგოლში წარმოადგენთ, რომ იქ შემადგენლობაში ამ ელექტრონული სიგარეტის არ შედის არც ერთი უსაფრთხო ნივთიერება. თავიდანვე ნიკოტინს, რომელიც თავისთავად განიხილება როგორც სერიოზული საფრთხე. ყველა დანარჩენი, ეს იქნება არომატიზატორი, ფერის მიმცემი, შემავსებელი გლიცერინი, ყველაფერი ეს არის ნეგატიური ზეგავლენის მქონე. ერთი რაც ჯერჯერობით გვიშლის ხელს, ელექტრონული სიგარეტი ახალი პროდუქტია, თქვენ წიწებითი მედიცინა ახსენეთ, ჩვენ ვიცით თამბაქოს მოხმარების შორს წასული, შორს მიმავალი შედეგები 20 წლის, 30 წლის შემდეგ რა მოხდება. ძალიან კარგად არის დოკუმენტირებული და დადასტურებული ელექტრონული სიგარეტის ესეთი ზეგავლენა ჯერჯერობით აი ამ ჭრილში გრძელვადიანი შეფასება ადრეა, იმიტომ რომ მართლა ახალი პროდუქტია, მაგრამ აი მოკლევადიანი ეფექტები არის ნამდვილად დადასტურებული და არანაირი განსხვავება თამბაქოს, რეალურ თამბაქოს და ელექტრონული სიგარეტის მოხმარებას შორის ჯანმრთელობაზე ზეგავლენის თვალსაზრისით არ არსებობს. ძალიან საყურადღებო პოპულაციაა მოზარდები. ძალიან გასაფრთხილებელი კატეგორიაა და განსაკუთრებული პასუხისგებლობა გვმართებს ჩვენ უფროსებს, როდესაც ამ ასაკის ბავშვებს თუნდაც ვესაუბრებით. ყოველ სიტყვას, ყოველ ჩვენს ქმედებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია გავიაზროთ რა ხდება მათ ორგანიზმში განსაკუთრებული ცვლილებების სახით, იმიტომ რომ პედიატრიული ასაკი 0-დან 18 წლამდე ამ პერიოდში განსაკუთრებულ ცვლილებებს გულისხმობს თუნდაც ფიზიოლოგიის დონეზე. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ წეველობაზე, წეველობა ბავშვისთვის ყველა ასაკში ძალიან მძიმე ტვირთია და ძალიან სარისკოა და სახიფათოა, მაგრამ მოზარდებისათვის მწეველობამ რა შეიძლება გააფუჭოს, იმიტომ რომ ერთია სასუნთქ სისტემაზე გავლენა, მაგრამ მეორეა ზოგად განვითარებაზე, რომელიც გულისხმობს მათ მენტალურ განვითარებას, მათ ნეიროგანვითარებას, მათ ფიზიკურ განვითარებას, მათ სქესობრივ ჩამოყალიბება განვითარებას, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულია კვლევები, რომელიც ამ ასაკში მწეველობას უკავშირდება და თქვენ პედიატრები რომელ ვთქვათ რეკომენდაციებს გამოყოთ განსაკუთრებით საყურადღებოდ? ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საინფორმაციო სარეკლამო პლაკატი არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მომზადებული საკმაოდ ინფორმატიული პლაკატი, სადაც დახატული ადამიანი, მაგრამ ამ ადამიანის ყველა სისტემა წარმოდგენილია თამბაქოს ზემოქმედების შემდეგ რა სახეს იღებს. დაწყებული კბილების დაზიანებიდან, დამთავრებული კანის დაზიანებით, ონკოლოგიური პრობლემებს გულისხმობ, ინსულტთან დაკავშირებულ პრობლემებს, ბრონქულ ასთმასთან დაკავშირებულ პრობლემებს და ასე შემდეგ. აი ამ პლაკატზე კაფეოდ ჩანს, რომ არ არის დარჩენილი არც ერთი სისტემა, რაზეც თამბაქოს ზეგავლენა არ იყოს დადასტურებული. თქვენ განვითარების სხვადასხვა ფორმა ახსენეთ მენტალური, გონებრივი და ასე შემდეგ. ყველა აი ამ სფეროზე თამბაქოს ზემოქმედება არის მკაფიოდ წარმოდგენილი და დადასტურებული. ასე რომ
როცა ჩვენ ადრე ვსაუბრობდით თამბაქოზე გავლენა, ძირითადად აქცენტი ჰქონდა სასუნց სისტემაზე. და ვამბობდით, რომ თამბაქოზე გავლენა შეიძლება იყოს შემოფარგლული მაგალითად ქრონიკული ხველით, ქრონიკული ბრონხიტით. ეს შეიძლება მართალი იყო 15 და 20 წლის წინ, მაგრამ ეხლა ეს კვლევები გაცილებით უფრო ფართოა და მართლაც არ არის დარჩენილი არც ერთი სისტემა, სადაც არ იყოს დადასტურებული თამბაქოს მავნეზე გავლენა, ასე რომ თუ ამ ჭრილში გადახედავთ ფიზიკურ განვითარებაზე, სასუნց სისტემის განვითარებაზე, გულსიზრდახვთა სისტემის განვითარებაზე, ონკოლოგიური დაავადებების რისკის გაზრდით. ეს არის ყველაფერის, რაც უნდა იყოს მოზარდისთვის პირველ რიგში მიწოდებული ინფორმაცია. თან ერთი ხაზგასმით, რაც უფრო ადრე იწყებ ამას, მით უფრო მეტია რისკი. ეს ფაქტიც დადასტურებულია, სულ სხვა არის 20-22 წლის ასაკში თამბაქოს მოხმარების დაწყება, რისკი რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ნაკლები, მაგრამ აი მოზარდობის ასაკში თამბაქოს მოხმარების დაწყება ასოცირებულია მკაფიოდ გამოხატულ ნეგატიურზე გავლენასთან პრაქტიკულად ყველა ორგანოსა და სისტემაზე. როდესაც არის ხოლმე კითხვა, ერთი მოკლე კითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად. ვიცით თუ არა, მაგალითად, მშობლების მწეველობის გავლენა ბავშვის ჯანმრთელობაზე, მაშინ როდესაც უკვე ბავშვი დაიბადა, აღარ ეწევიან მშობლები, მაგრამ ბავშვის დაბადებამდე ორივე მშობელი იყო მწეველი. აქვს თანამედროვე მედიცინას ამასთან დაკავშირებული ინფორმაცია? არის შესაძლებელი ასეთი გზავნილი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გქონდეს მშობლის არჩევანს ბავშვის თქვათ ჯერ კიდევ ამ ქვეყნად მოვლინებამდე. ერთი საინტერესო კვლევა ამ თემის საპასუხოდ ქართული ოჯახზე მორგებული, ეს არ არის ქართული კვლევა, მაგრამ იქ შესწავლილია დედის, მამის, ბებიისა და ბაბუის მწეველობის ზეგავლენა. ანუ ოჯახის ყველა წევრის აქ აქცენტი კეთდება ოჯახის რომელიც წევრს აქვს ყველაზე დიდი დრო ბავშვთან ურთიერთობაში და შესაბამისად თუ მწეველი დედა, მას გაცილებით უფრო მეტი დროის განმავლობაში აქვს ეს ზეგავლენა, თუ ოჯახის რომელიმე სხვა წევრი შესაძლებელია ნაკლები. აი ამ კვლევაში რა თქმა უნდა განსხვავება თამბაქოს მავნეზე მოქმედების მიხედვით არის პირდაპირ დაკავშირებული დროსთან. რა ხანგრძლივობის არის ზემოქმედება, მაგრამ არც ერთი ოჯახის წევრი, რომელიც თამბაქოს ეწევა, არ უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მისი თამბაქოს მოხმარების ზეგავლენა ბავშვზე არ იქნება რაღაც სახით მაინც წარმოდგენილი, ასე რომ დიახ, ნამდვილად არსებობს. ჩვენ დედები ვახსენეთ და ყველაზე მეტი აქცენტი კეთდება დედებზე. ყველაზე მეტი კვლევა, რასაც თქვენ ლიტერატურაში ნახავთ, ეხება ორსულობის განმავლობაში, ძუძუს წოვის განმავლობაში არსებულ დაკვირვებებს, რა ზეგავლენა აქვს დედის თამბაქოს მოხმარებას უშუალოდ ახალშობილთა პერიოდზე, აქ იგულისხმება დღენაკლულობა, განვითარების ანომალიები, დაბალი წონა დაბადებისას და უფრო შორს წასული თქვენ 6-7 წლის ასაკში ასთმა ახსენეთ, არა მარტო ასთმის. სტვინავის სუნთქვით, ბრონხოსპაზმით მიმდინარე დაავადებების რისკიც იზრდება, ასთმა დადასტურებულია და ერთი სახის დაავადება, ბრონხების შევიწროებით მიმდინარე, არსებობს ვირუსული ინფექციები, რომლის დროზე ბრონხოსპაზმი შეიძლება განვითარდეს და რომლის დროსაც ამ ბრონხოსპაზმს შეიძლება საკმაოდ მძიმე მიმდინარეობა ჰქონდეს, ასე რომ ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად შესწავლილი. მე არ მახსენდება არც ერთი კვლევა, სადაც დაფიქსირებულია, რომ დედის მიერ თამბაქოს მოხმარება ან ოჯახის რომელიმე წევრის არ ახდენს გავლენას ბავშვის ჯანმრთელობაზე, ნეგატიურზე გავლენას. ამიტომ სამწუხაროდ ეს ფაქტია და ეს ყველა წევრის პასუხისმგებლობა თანაბრად არ შეიძლება რომელმა წევრმა ჩათვალოს, რომ მე შეიძლება თამბაქო მოვიხმარო, მე არა ვარ დედა და მამა, ბავშვთან ახლოს არ ვარ, მაგრამ თუ სახლში ერთ ჭერს ქვეშ ცხოვრობენ, მაშინ ეს ზეგავლენა არის გარდაუვალი. და იმისაც რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი, მე მინდა მაყურებელს გავახსენო, საიდან დავიწყეთ. წლევანდელი წელი თამბაქოს გარეშე ცხოვრებისათვის აღინიშნა ფრაზით დავიცვათ ბავშვები თამბაქოს ინდუსტრიისგან და მიუხედავად იმისა, პირდაპირ იქნება ეს გავლენა, პირდაპირ იქნება ეს გზავნილები თუ არა, ჩვენ და აუცილებლად გავითვალისწინოთ, რაზედაც თქვენ საუბრობთ. მშობლის მაგალითი არის გადამწყვეტი და ყველაზე შთამბეჭდავი შვილისთვის არის ის მოდელი, რომელსაც მშობლის ქცევას თავაზობს, ამიტომ მშობელს შეუძლია ასეთი გავლენებისაგან დაიცვას. ასე თვლიან ჩვენი კოლეგები მთელ მსოფლიოში და წლევანდელი თარიღი სწორედ ასეთი ნიშნით გამოყვეს. მაყურებელს უნდა შევახსენოთ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ჩვენთან მრავალწლიანი მეგობრობის
სტუმრობისთვის და თანამშრომლობისთვის, დღევანდელი სტუმრობისთვის, იმიტომ რომ არ დავარღვიოთ ეს ტრადიცია, ჩვენ ყოველ წელს ამ თარიღთან დაკავშირებით ვიკრიბებით ხოლმე და მაყურებელს შევახსენებთ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ საქართველოს რესპირაციული ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ექიმი, პედიატრი, ბატონი ივანე ჩხაიძე. ჩვენ არ გემშვიდობებით, წინ გველოდება კვებითი შუქნის შაი, რომელიც პირდაპირ არის კავშირში დღევანდელ ჩვენს თემასთან. როდესაც ჩვენ საუბრობთ კვებით შუქნის შანზე, ავტომატურად თქვენ ავტომატურად ელოდებით, რომ ვისაუბრებთ კვებით რეკომენდაციებზე. მაგრამ რეკომენდაციები შეიძლება იყოს ერთი ადამიანისათვის გამიზნული და შეიძლება იყოს გამიზნული მთელი ოჯახისთვის, საზოგადოებისათვის და ასეთ შემთხვევაში ჩვენი თვალსაჩინოება, რომელიც გადაცემისათვის დამახასიათებელია და ყოველთვის არის ჩვენი სტუდიის განუყოფელი ნაწილი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის ოჯახი. თუ ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, ადამიანისათვის ყველაზე ახლობელი სოციალური სივრცე ეს არის ოჯახი და ოჯახის პასუხისმგებლობა დღევანდელ რეკომენდაციებთან დაკავშირებით დაასაბუთეს უკვე იმ მეცნიერებმა, რომლებიც სწავლობდნენ თამბაქოსა და კვების კავშირს. გაგიკვირდებათ, მაგრამ თამბაქოს მოხმარება, მწეველობა და კვება არის ერთმანეთთან დაკავშირებული, იმიტომ რომ შეიძლება მწეველობამ შეცვალოს კვების ტიპი, ან კვების გარკვეული ტიპი აღმოჩნდეს ძალიან ლოგიკურად უფრო ნოყიერი ნიადაგი იმისთვის, რომ ადამიანი გახდეს მწეველი. და ასეთ შემთხვევაში ოჯახის არჩევანს აღმოაჩნდა უდიდესი მნიშვნელობა. საიდან დავადგინეთ ეს ყველაფერი? აღმოჩნდა, რომ ჩატარდა ძალიან მასშტაბური კვლევა ავსტრალიელი მეცნიერების ბრიტანელ მეცნიერებთან თანამშრომლობით და აი ამ კვლევის შედეგით ცნობილი გახდა, რომ მშობელთა მწეველობა არის ძალიან სერიოზული ტვირთი შვილებისთვის აქამდე უცნობი ასპექტით. კერძოდ, თუ მშობელი არის მწეველი, ეს იმას ნიშნავს, რომ მშობელი ნაკლებად მიმართავს ჯანსაღ ცხოვრების წესს. და როდესაც ჩვენ საუბრობთ, რა შეიძლება იყოს ამის შედეგი, შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ თავად მშობელი არ არის ფიზიკური აქტივობით და ჯანსაღი ცხოვრების წესისათვის დამახასიათებელი სხვა კომპონენტებით დაინტერესებული და ასეთ შემთხვევაში ბავშვისთვის მწეველობასთან ერთად ტვირთი შეიძლება აღმოჩნდეს ბავშვის ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესი, ბავშვის ჭარბიწონა და სიმსუქნე. წარმოგიდგენიათ, ჩვენ საუბრობთ მწეველობის ჩვევის გავლენაზე, თქვათ, როგორი შეიძლება იყოს ეს ბავშვის კვების შემთხვევაში, მაგრამ მეცნიერებმა უკვე დაადგინეს, რომ შეიძლება მწეველობა იყოს ერთ-ერთი ბრალდებული კომპონენტი თანამედროვე ბავშვების ჭარბიწონისა და სიმსუქნის. როდესაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მშობელი ირჩევს მწეველობას, ის პრაქტიკულად არ არის დამეგობრებული ჯანსაღ ცხოვრების წესთან. ის არ არის აქტიური სპორტული ცხოვრებით დაკავებული ადამიანი და ასეთ შემთხვევაში ის უბიძგებს შვილსაც, რომ ასეთივე ცხოვრების წესი აირჩიოს და უმრავლეს შემთხვევაში შედეგად შეიძლება მივიღოთ ჭარბიწონა და სიმსუქნე. ეს არის პირველი დასკვნა, რომელიც ამ კვლევით დადგინდა. მეორე აღმოჩნდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი, რატომ შეიძლება მწეველმა მშობლებმა განსაზღვრონ ბავშვის არასწორი კვებითი არჩევანი. რადგან მწეველი მშობლები როგორც უკვე პირველი არგუმენტის შემთხვევაში მოგახსენეთ, პრაქტიკულად არ არიან ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმდევრები, ეს ყველაფერი აისახება კვებაშიც. და მწეველი მშობლებისათვის თუ მწეველობა არ წარმოადგენს რაღაც პრობლემას, არც მაგალითად სწრაფი კვების პროდუქტები წარმოადგენს პრობლემას, პროცესირებული პროდუქტები არ წარმოადგენს პრობლემას და ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია მათი კვებითი არჩევანი. კვებითი არჩევანი, რომელიც სწორედ ნახშირწყლებით, ცხიმებით, პროცესირებული
ვთქვათ, პროდუქტებით დატვირთულ კერძებს გულისხმობს და აქ გასათვალისწინებელია კიდევ ერთი ფაქტორი. მწეველობა ცვლის პირის გემოს. მარტივად თუ ვიტყვით, უხეშად თუ ვიტყვით, სინამდვილეში ცვლის გემოს აღქმას, რომელშიც მონაწილეობს უამრავი ნერვული დაბოლოება და მწეველების შეცვლილი პირის გემო განსაზღვრავს იმას, რომ ეს ცვლის მთლიანად ოჯახის რაციოს. თუ ჩვენ საუბრობთ ხილის ბოსტნეულის მნიშვნელობაზე, მწეველებისათვის ბოსტნეული მაგალითად სულაც არ არის გემრიელი საკვები, რადგან მათი აღქმა არის პრაქტიკულად ძალიან მწირი და ბოსტნეულში ისინი ვერ აღმოაჩენენ განსხვავებულ გემოებს. მათ ჭირდება ცოტა უფრო მძაფრი შეგრძნებები, როგორც კვლევით დადგინდა, იმისათვის რომ საკვები აღიარონ როგორც გემრიელი. და ასეთ შემთხვევაში მათ არჩევანს კიდევ ერთი ფაქტორი განაპირობებს. გემოს აღქმის ცვლილება, რომელიც აისახება უფრო ცხიმიანი პროდუქტების სასარგებლოდ გაკეთებულ არჩევანზე და არა ნედლი ხილისა და ბოსტნეულის სასარგებლოდ გაკეთებულ არჩევანზე. წარმოგიდგენიათ, ასეთ შემთხვევაში უფრო ცხიმიანი საკვები უფრო გემრიელია მწეველებისათვის და ასეთ არჩევანს ისინი უზიარებენ საკუთარ შვილებსაც. უფრო შეკაზმული საკვები უფრო გემრიელია და ასეთ არჩევანს უზიარებენ საკუთარ შვილებს. ანუ ეს კვიდრდება როგორც ტრადიცია და ესეც შეიძლება გახდეს ჩემი მიერ ჩამოთვლილი ფიზიკური აქტივობის კომპონენტის ნაკლებობა, უფრო პროცესირებული პროდუქტების, უფრო სტრაფიკობის პროდუქტების, ფუჭი კალორიებით დატვირთული პროდუქტების გამოყენება, ნაკლებად გამოყენებული სასარგებლო პროდუქტების გვერდზე არის ზუსტად ის კომბინაცია, რომელიც ჭარბიწონის და სიმსუქნის მიზეზი ხდება შვილების შემთხვევაში. და აქ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ყვითელ ზონას, სიფრთხილის ზონას, სადაც ცხადია მძაფრი გემოს და სურნელის მატარებელი პროდუქტები შეიძლება გახდეს არჩევანი მშობლებისთვის მისაღები, ავტომატურად შვილებთან გაზიარებული და დამატებითი რისკი სხვადასხვა სისტემის ადრეულ ასაკში დაზიანებისთვის, რადგან ასეთი ტიპის უხად შეკაზმული, სისტემატურად გამოყენებული ასეთი პროდუქტები შეიძლება იყოს საზიანო ბავშვისათვის არა მხოლოდ მწეველობის და ჭარბიწონის ჭრილში, არამედ შინაგანი ორგანოების დაზიანების ჭრილში. განსაკუთრებით უნდა გამოვყოთ მაგალითად ყავის როლი და მწეველობა ყავასთან ასოციაციით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო კომბინაცია, რომელიც თუ ტრადიციად ჩამოყალიბდა, ყავის მძაფრი გემო განამტკიცებს დამოკიდებულებას თამბაქოზე. და არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ხშირად ამბობენ, რომ დანამატებით შეიძლება ყველა იმ ხარვეზის გამოსწორება, რომელიც მწეველობას ახლავს. არა და ასეთი ხარვეზი არის ბეჭდვის ვიტამინების ნაკლებობა, C ვიტამინის ნაკლებობა, ზოგადად ანტიოქსიდანტების ნაკლებობა, E ვიტამინის, D ვიტამინის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ასეთ შემთხვევაში შეუძლია თუ არა დანამატ შეავსოს ასეთი ხარვეზი. აღმოჩნდა, რომ დანამატების იმედად არ უნდა ვიყოთ და განსაკუთრებით უნდა გვახსოვდეს, რომ ჩემი მიერ დასახელებული C ვიტამინიც, E ვიტამინიც, D ვიტამინიც, A ვიტამინის წინამორბედი ნივთიერებებით, ანტიოქსიდანტები, ანტიდამჟანგავები, ეს გახლავთ ის მეხუთე ძალიან მკაფიოდ გამოხატული ხარვეზი, რომელიც არის მწეველების კვებაში, ნაკლები ანტიოქსიდანტები, არა და ყველაზე მეტად საჭირო ანტიოქსიდანტები, ეს არის ფერად-ფერადი საკვები პროდუქტები, განსაკუთრებით ნედლი ხილისა და ბოსტნეულის სახით, რომელიც ახლა ჩვენს მწვანე ზონაში, ეს არის ფოთლოვანი მცენარეები, ეს არის ნებისმიერი მწვანე ბოსტნეული, ეს გახლავთ თქვათ ნარინჯისფერი, ყვითელი, წითელი პროდუქტები, ეს გახლავთ კენკროვანი და კურკოვანი პროდუქტები, D ვიტამინის შესავსებად გახლავთ კვერცხი და თევზეული. აუცილებლად გასათვალისწინებელია ომეგა-3-ის შესავსებად თხილეული მცენარეული წარმოშობის ცხოველურთან ერთად. სწორად შერჩეული ცხიმები, განსაკუთრებით C ვიტამინისთან კომბინაციაში და E ვიტამინის შემცველობით და ასეთ შემთხვევაში მიკრობიომისა და მიკრობიოტას მოწესრიგება, რომელიც ფილტვებშიც გამოდის წონასწორობიდან, ნაწლავშიც გამოდის წონასწორობიდან და კანზეც წყლის ადეკვატურ ბალანსთან ერთად, მცენარეული ბოჭკოს სწორ გამოყენებასთან ერთად იცავს ყველა მწეველის ორგანიზმს და განსაკუთრებით იცავს ჩვენს პატარებს. ეს იყო დღევანდელი ჩვენი რეკომენდაციები. მე ხვალამდე გემშვიდობებით და ტრადიციულად ჯანმრთელობას და ღირსეულობას გისურვებთ.